მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ FC Mobile-ს. ჩემ ძმასთან ერთად. გამარჯობა, გამარჯობა. კაროჩე, დღეს ეს უნდა დავხუროთ რა, უეჭველი ისე, უეჭველი. ადვილია. ადვილი? არა მგონი. აი აქ შევდივართ. რა. ჩემ ძმამ როგორც იცით, მესი დააგდო. არა, თქვენ არ აა, კაი, არ იციან. აი ამ მაიმუნობიდან მესი, აი ეს მესი დაუგდო. ხო და მე კიდე რა დამიგდო ეხლა? კრისტიანო რონალდო, სუი! რონალდო დამიგდო. აი რა იღბალა გვაქვს. ამ ჩემ ძმას კიდე 103-იანი გრიზმენი დაუგდო აი აქედან. ხო. აი აქედან 103-იანი გრიზმენი. გრიეზმენი, რა გრიზმენი? გრიეზმენი ხო რა რაც ხან ქვია. აი აქედან. ჯანდაბა. ხო და იცი რამდენად გაყიდათ? რამდენად გაყიდა? კი არა, რამდენად გაყიდე? რაღაც პლეიერები დავამატე და 143 მილიონად, მასე რა. ხო რა, აი 143 მილიონად გაყიდა იქ და გრიზმენი. კიდე ჩემი დამატებული ფული 45 თუ 41 მილიონი მქონდა და მაგას რომ მივახარჯე 140 მივუმატე. ახლა გამომივიდა 183 მილიონ 183 მილიონ 400 ხო რა. ჯანდაბა. ნუ 183 მილიონ 500 000 რა. თუ როგორც. აი ესეთ უნდა ჩაუყვეთ. ამ მაიმუნობას ავიღებთ. ხო და შევეცდებით პეპსი დავაგდოთ, ან პეპსი, ან დუდი როდრიგერი, ან ლამინი ლამანი. ლამინ ლამანი, ხო. ლამინი იამალი. ან ვირთხა დავაგდოთ, ანუ ვალვერდე. ან მარტინეზი. რა ვიცი. დავიწყოთ აუ, ვაფშე არა, არა, არა. გიჩვენია მანამდე, გამოდი აქ. შედი აქ. აქ რა არის? ნახავ. აი მაქედან ავიღე მე მარტინეზი. ხო, აი ჩემმა ძმამ აი ეს აიღო. წეღან ახლა მიყენია გუნდში რა. ხო, უყენია რა. კაროჩე ესენი რა არის? Train play კანი ამას მერე შევასრულებ. არა რა, მერე. მერე კაცო ჯერ ესენი გავიარო და 104-იანი 107-იანი პაკი გავხსნა. რონალდო დავაგდე 3000-იანი პაკში. ანუ 3000-იანი პაკი რა, ღირს რა. კაროჩე გვირჩენიათ რომ 3000-იანი იყიდოთ. დღეს მე და ჩემ ძმას ქვია დემნა. მაგარი იღბალა გვაქვს. ჩემ ძმას დემნას უფრო მეტი იღბალა აქვს. ეს მინდა გავყიდო. ეს ნახე, ეხლა ნახე. ცხრიანების მეფე ვარ. აი რა გითხარი, აი რა? კაცი აი ასე. აი კაი რა. ეხლა ნახეთ. გოლ. ვერც წავაქციე. არც წამიქცევია. იმენა ცხრიანში რა. ვინც არ იცით რა არის ცხრიანი, მაშინ წინა ვიდეოზე გადავიდეთ. რა შეგიძლია? ვან დაიჯი ყავს კიდე 100 რამდენი? 100 110-იანი გრილმა ვან დივანიც ვან დივანი 110-იანი გრიმალდო ყავს ახლა 104-იანი გაყიდვა მინდა, მაგრამ მანი რიბერიც ყავს. ჯდები. ეგ ლოთი. ეგ მინდა მოვიშორო რა. მე რა მაგარი ნერვებს მიშლის. ხო და ახლა ვარჩევ იმას. მე მაგარი გუნდი მყავს, აი რონალდინიოც მყავს. და კიდე კვარაცხელია. მიდი. მიდი რონალდო, ერთი გოლი შემართლევინე. შეთხარე რა. ჩამოწიე ძმა. ეგრე, ეგრე. ეგრე რა. სუ! 1 2 3 and 4. Benzema just 1 2. ზედოსი ვინც არ იცით, ჩაწერეთ YouTube-ში. რეპერია რა. ოღონდ ცოტა იგინება რა, ხო იცით? ახლა მაგიტომ ვთქვი რატო? იმიტომ რომ იმ დროს შეიძინე. რა ვქნა ეხლა ზედოსია რა. ზედოს დორიტოსია. დორიტოსი. ე შეცვლაზე დააყენე მარტინეზი და დიეგო კოსტა. რას ქვია შეცვლაზე? აქ და აუ, ოღონდ ეგ არა რა. წინაზე ხო მაგან მომიშალა ნერვები. აი ჩემი გუნდი. მირჩიეთ, რა ვიყიდო? CM-ში. ფული როცა მექნე. აი 40 მილიონის ფარგლებში. აუ, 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 აუ. <laughs> მასე არაფერი. 40 მილიონი რის 40 მილიონი მე ცაში დავფრინავ. ცაში ხო შენ აბა მილიარდი გვაქვს. არა, მილიარდი არა ის. მე თან ჩემ ძმას 100 100 107 106-იანი გუნდი ყავს. ხო? 107-იანი გვექნება? აუ ვაფშე რობერტო ომლეტი იყიდე. რონალდო რობერტო ომლეტი არ მომივა. რობერტო კარლოსი ომლეტი. რონისა და ეგერ არის წინ კი არა ინტერესებს. ეს გემოდი. უკან დაცვაზე ო ნა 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 ნა. აი ვაშბა გორი დუ დუ როტკა ნა ნა ნა. დორი დო დორი დო დო ვოდკა ნა ნა ნა. ე აბო დო დო დი დო დი დო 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 დო. ვაიმე! ეს რა შევტყორი? სუ ვაიმე! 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 აუ ვაიმე და შენ ჭირიმე რა. არა, ისე ნაკნატელა რო დააყა, კაი, ჩახვეული წავიდა ესე. არა? შენ რა იცი კაცო, შენ ითამაშე. მე რავი აქ ახლა. არა. გთხოვ ოფსაიდი არ იყოს, თამაშგარი არ იყოს. ოფსაიდი. ეხა უყურეთ, ცხრიანი. აი რა თქმა უნდა, აი რა თქმა უნდა, მესის მაინც ვერ ჯობნის. მესი ჯობია. რონალდინიო ჩავაყენო? ＬＢ-ში. შო? აა უკვე დამთავრდა რა, რა დროს ჩაყენება. აი ეს რონალდინიო. რონალდინიო 99-იანი დავაგდე და 456 მილიონი ღირს. მეტიც. მაგრამ მარკეტში შენ რატო გიჩვენებს რომ 200 რაღაცა ღირსო? მე მგონი ჰეროუზე უფრო ჰეროუზე დავაგდე რა, ჰეროუს პაკზე. მე მგონი მანდ უფრო ძვირია ყველაფერი. წავიდო. ა Van Dijk, Rodri, who is Rodri? Who is like how donkey? Rodri, Vini, Salahi, Ronaldo, Saliba, კარავია, მბაპე, მარტინეზი, რა ვიცი რა. წავიდა. მიდი, მიდი, მიდი. და მაგარი გამიტყნა. რა მიყიდე? აი. ე! აუ მეთქი დავაი თავი. ვის მოგწონთ რონალდო კომენტარებში დაწერეთ რონალდოს ფანი ვარო. ვის მოგწონთ მესი, ვისაც მოგწონთ მესი, დაწერეთ კომენტარებში მესის ფანი ვარ. ვსო, მაგას რა უნდა? მაგას რა უნდა? თუ ეს ვიდეო აბა ერთ ლაიქზე და თუ იქნება მოთხოვნა Roblox-ის, გადავიღებ ნებისმიერ თამაშს, რასაც მოისურვებთ. აი, რაც ვიცი, გოლებია. რონალდო როდის იყო <coughs> 13 ნომერი? კაროჩე, ვისაც სჭირდებათ. ეს დავაგდე მე. ეს დავაგდე მე. დადო. დადო. ოკეი. ეს. ხო, ვიცი. მაგრამ კაი, ვისაც გჭირდებათ ჯემები FIFA ანუ FC Mobile-ში, ეგრევე გადადით წინა ვიდეოზე, მანდ ნაჩვენები როგორ უნდა იშოვოთ. უფასო, ოღონდ ჩამოტვირთვა გჭირდებათ თამაშის. წესები მარტივია რა. უბრალოდ ისა რა. შეხვალთ მანდ. წინა ვიდეოს უყურეთ. შეხვალთ მანდ. მერე იმას იზამთ, რა ქვია. აირჩევთ ნებისმიერ თამაშს, მან დააწერს ჯემებს, მაგ თამაშს ჩამოტვირთავთ, ანუ დააკლიკავთ მაგას. შეგიყვანთ Google Play-ში, ჩამოტვირთვით მაგ თამაშს, ითამაშებთ რამდენიც გინდათ. მერე შემდეგ დღეს მოგივალთ ფაილებში ჯემები რა. ანუ რამდენი გამოიმუშავე, ხო? ხო, რამდენიც გამოიმუშავე. შეგები შენ მაგას რატო არ აკეთებ? ხო, ვიცი უკვე. დაიცადე კიდეც. ეგრე, თავ. ის რა გააკეთა? იცი რა გააკეთა? ანუ ფეხებით ხო აიგდო ნეიმარ ჯუნიორის თავი. მერე იცი რა გააკეთა რონალდომ? რა გააკეთა? შენი აზრით? თავი მერე? შტანგას მოხვდა კროსბარს. არა. აბა. გადავიდა. თან იმენა ცარიელ კარში რა ჩათვალოთ. ჩათვალოთ, რომ ცარიელ კარში აცირა. აი ეს დი მარია ხო იმ ვარსკვლავია. სანამ ვიდეოს გადავიღებდი, ეს რა დაარტყა, რეებს არტყამდა. დი მარიას ვენაცვლე. მიდი დი მარიას ჩაუპასე. უყურეთ ეხლა რა შეაგდოს. ე, ჯარიმა! კაი, всё, ეხლა ასე დაველოდები. უბრალოდ ვისვრი და всё რა. დაველოდები და всё რა. აღარ უნდა ამას თამაში. ტაიმი გავიდა. მაგი მე შენ რას თამაშობ? რეალ მადრიდს ვეჩხუბები. ეჩხუბები? ჯარი. ხო და რაზე თამაშობ? პაკებზე. პაკებზე? ოკეი. Very good, very nice. ნუ ხან ჯემებზე, ხან კოინებზე, ხან მე მგონი ამას დღეს ვერ გავივლით, თო. კაროჩე, გავილი, გავილი. შემდეგ ვიდეოში გავივლით რა. კაი, ეხლა რას მივხედავთ? მე ვიცი, მ. მე ვიცი. გაქვს? ისა? ხო, ვაფშე ეს კარნივალზე. აუ რა კარნევალი რის კარნევალი? მაქედან მერე იცი რას აიღებ? კი. აბა. ზიკოს ეგ ვაფშე არ მჭირდება კრუიფი მყავს ას. მოკლედ რა. ვაფშე მეც არ მჭირდება აი რას ვაკეთებ. მაიცა ექსტრა ტაიმ შეახარჯე ვინმე. ვერ მყავს. კავანი, მავანი, ნიავი, ნიავი, სუფა ნიავი. ნიხვი. ე ბიჭო! რა ნიხვი არ შეიძლება ვთქვა? არა. თქვა. რატო? ეს რა არის? ლუჯუნგერი. ეს ჯუმბერი და არ ჯუმბერი! რატო ყვინი ხარ ძმა? ამოგვივარდებიან მეზობლები. აუ, კაი რა ვიდეო ჩავ თქვენ. კაი რა. მიდი. დააგდე ეგრევე. მესი დააგდე. რა? 4000-იანი პაკი? ეს აიღე რა. ვასინი? ვასილა? მ. ვასილა. ვაშინ ვაფშე. ვასილისკო. კაი. ვასილისკო. რაღაც მომივიდა, აბა. ჯემები ხო არ მომივიდა? კაი. არა ჯერ მიმივიდა. 9. მეთქი ჩემები მომივიდა. აი, ავყირავ. აგვეწყოთ ა? ცხოვრება აგვეწყო. აუ, დათო, გინდა ვიღაცა გაყიდო? რომელიც 100 მილიონზე მეტი იღირება. ვინ აბა? კომპანია მანამ არა, ზიკო, ზიკო. რატო? ბოლო ფასი რა აქვს? ბოლო რანკამდე მიდია და 58. აა, ცოტა ეგ. კაი, მაშინ? აჰა. ეს? ხო, 140 მილიონი. მილიონი. მაიცა? არა, აი წითელი გვინდა რა. აი წითელ რანკამდე რო არის. მეოთხე რანკამდე რო არის, აი ეგ გვინდა. მაგალითად კვარა. კვარა უკვე ყუთი. მაჩვენებ. აა, მიხედავები. კაი, მაშინ შენ სანჩესი. მოდი კინგი ვნახოთ აბა. კინგი მაინც დიდ თვალაა. კაი რა. კაფუ? შენ ბრალი ახლა რო არ აძლიერებ. ეგ შენ მოთამაშეებს. აი. ამით დავასრულებთ ამ ვიდეოს. რო დაგვირეკეს არ შეიმჩნიოთ. ჩემი მაიმუნი კლასელები არიან. მერე ვეტყვი რომ ვიდეოს ვიღებდი ბიჭო და ერთი ამბავი რა. ბარემ კაი. მოგი იყოს. ნახვამდის. ნახვამდის აბა. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ერთ ლაიქამდე ავიდეთ. ერთ ლაიქზე. შემდეგი პარტი ერთ ლაიქზე. თუ მოთხოვნა იქნება Roblox-ის, გადავიღებ. ოღონდ თამაში დამიწერეთ, თამაშის სახელი. ოღონდ რამე ბანძი თამაში არა. ნახვამდის.